그날쪽은 뉴스는 뭐 그거 인기수를 내지는 인기수를 내지는 되면 보시고자 리리 인샵이 좀어 리리가 하이로 가니까 뭐 이제 딱 소리 아이가 판시다 레비 치리 온다고 그 디디소스 이 치리 개바다 홀빗 포트리도마 자피기 에파헤바 에세긴 인지라 자피 나이가 에티 볼로 자피 에티 볼로 체르지 온다 인포 여러 디디 마주나 헬치 오리 치리 Soft, da agricola, ma se os dati qua. მეორე ჭრის გამოვაძროთ. აი როგორ წადა პირველი ეხლა მეორე რიგი გარეთავს გადავიტანთ ესე აბენა პირველი თვალი იქნება უღომა მეორე თვალი იქნება Ah, yes, it was. უკუღმა თვალის მოსაქსოვად ძაფი უნდა იყოს ჩვენკენ. ძაღლმა თვალის მოსაქსოვად ძაფი უნდა იყოს იქ. უკუღმა ძაღლმა უკუღმა ესეც მეორე რიგი შემოვატრიალოთ აქტობი იკვებთ მესამე რიგის მოხტობას გადავიტანოთ გარე თვალი მარჯვენა ხელზე და დააკვირდით ახლა ძაღლმა თვალს იარ ასე კი არ მოგზო დაღმართავს არამედ აი შიგნით ჩავუყრი ამ ჭრის და აი აქ სივრცე რომ არის აი აქ შიგნით და გამოგზო უკუმა თვალი ჩვეულებრივ აქ ჩვენკენ წაფი და აი ისევ წაღმა აი ეს სიღრმეში უკუღმა წაღმა ინგლისური რეზინისთვის
აი ესეთი ნახსოვია დამახასიათებელი, რომ დაღმართავს აქედან კი არ ვხსოვ, არამედ აი შიგნიდან. დაღმა, უგომა, დაღმა, უგომა, დაღმა, უგომა, რიქს. მე მინდა მოვხსოვო აი სადღაც აქამდე, რომ გაჩინოთ დასრულებული სახე, როგორც უნდა ქონდეს ამ ნახსოვს. ნახსოვი გამოდის რბილი და სიამოვნო, ასეთი ნახსოვით მოქსოვილი ჯემპრი, არის ძალიან სასიამოვნო ტანზე, რბილი, თბილი, ხუნხურა. მაგრამ ერთი ნაკლი აქვს ინგლისურ ენას. ბევრი ძაფინი აქვს. თუ შეიძლება, რომ ეს ნაკლად ჩაითვალოს. ვიცი როგორ. უკვე მოიქსოვა ამხელა. უკვე ამხელა მოიქსოვენ. არის ბოლოდან ნარიგი, შემდეგ რიგში უკვე უნდა მოვახდინოთ ლების დახურვა. ეხლა უნდა დავხუროთ რიგი. Ну, დავხუროთ ლები. დახურვა ხდება ასეთი. გადავიტანოთ ეს პირველი ქალი მაგინე. მოვხსოვოთ უკუმა ქალი, როგორც უკუმა. ხედავთ? ხედავთ ხო? კიდევ გავიმეორებ. გადავიტანოთ ეს ქალი მაგინე. ზაფი უკუმა ქალი მოვხსოვოთ. კიდევ ჩხირს აქეთ. ჩავოყრით ესე და გავიტანთ ზაფ. ახლა ნახეთ რა ხდება, როგორ ხურავს ტოლს. აი ამ პირველ თვალში ჩავოყრით ჩხირს და ამ მეორე თვალს გამოვიტან ენას. კიდევ ამ და ეს ბოლო რიგი რომ არის, აქ არ არის საჭირო აი აქ ჩავოყაროთ ჩხირი, არამედ აი შეულებრივად როგორც წაღმა თვალს ვხსოვთ ეისე. იმიტომ რომ ჩვენ ახლა ვხურავთ ამ რიგს. ეისე. ჩავხატოთ. და გავიტანოთ. უკვე მეორე თვალს დავხურეთ. და უკუმა. ყურადღებით იყავით, რომ ვხსოვას არ მოუჭიროთ. ლებს არ მოუჭიროთ. ჭიდროთ არ ვხსოვოთ, თორემ ბოლოს ეს რიგი იქნება ესე მოჭერილი და აღარ იქნება ასეთი წელბადი აქსონი. ლები უნდა იყოს თავისუფალი. ზომიერად თავისუფალი, არ წერმე და თავს ჭიდრო. ისი ხურება რიგი. ასე მოიქნება, მოქსოვილი. უღერი.
გაზეთდან მინდა გადმოვიდოდოთ შემდეგ ვიდეომდე. შემდეგ ვიდეომში გასწავლით ჩვეულებრივი ბიზნესის მოგზაურობა. მომავალ შეხვედრამდე.